ნიმესილი, სუპრასტინი, ანალგინი და კეტონალი. Ამ დრომდე ამ მედიკამენტების შესაძენად საჭირო იყო მხოლოდ ქვენი სურვილი. ხვალიდან კი 6209 დასახელების მედიკამენტისთვის სარეცეპტო სისტემა ამოქმედდება. 1 სექტემბრიდან მეორე ჯგუფში გაერთიანებული წამლების მისაღებად ექიმთან ვიზიტი და მედიკოსის რეცეპტი დაგჭირდებათ. ურეცეპტოდ გასაცემ მედიკამენტთა ნუსხა კი 3000 წამალს მოიცავს, მათ შორისაა ხველისა და სიცხის დამწევი პრეპარატები, ასევე ვიტამინები და მინერალები.